გვაქვს ეს სამი მოწყობილობა: InMotion P1, InMotion V5F და Xiaomi Pro. რატომ აუჩვეთ ეს სამი მოწყობილობა? პირველ რიგში, იმიტომ რომ მათ აქვს თითქმის ერთნაირი მონაცემები ძალიან პატარა განსხვავებებით და ასევე თითქმის ერთნაირი ფასი. შესაბამისად, თქვენ შეიძლება გაგიჩნდეთ ესეთი კითხვა: რომელი მოწყობილობა ავირჩიო? ხო და ამიტომაც ჩვენ ვაკეთებთ test drives და შემდეგ უკვე თქვენ გადაწყვეტთ რომელი მოწყობილობა გირჩევნია. ეს დრაივის ჩატარებაში მე დამეხმარებიან TikTok-ის ცნობილი სახეები. ეს არის გაბრიელი და ბექა. გაითვალისწინეთ, რომ სამივე მოწყობილობა არის დატენილი მაქსიმალურად და უნდა გამოვწუროთ მათგან მაქსიმუმი. კარგი, ბექა, აბა გითხარი ახლა, ჯერ როგორ ხედავთ შენ ასეთი არ გიტარებია, მაგრამ აი უბრალოდ ვიზუალს რო დავაკვირდეთ, არ გიტარებია. ეგრე არა, ერთი გიტარა სამივე გიტარები. კაი, ერთი წამი. კაი, მოდი ჩავთვალოთ, რომ არაფერი არ გიტარებია, არც ერთი. არა, გიტარები. სამი. ჩავთვალოთ, რომ დაგავიწყდა. ან TikTok-ზე ამით ვიღებთ ვიდეოს. ჩავთვალოთ, რომ დაგავიწყდა, რომელს აერჩევდი? აი, არც ერთზე წარმოიდგინე, რომ არც ერთი არ იცი როგორ. ვიზუალს. ვიზუალურად ამ წამს აერჩევ ამას, იმიტომ რომ კარგი. შენც იგივე ასე ხარ ხარ დაძდომაში? არა. ნუ ესე რომ შევხედო და არც ერთ წარება რო არ ვიცოდი, აერჩევდი სკუტერს. იმიტომ ყველაზე მეტად ინიადვილებე შესახედავად. ნუ კომფორტული ჩემთვის არის ბორბალი. მაგრამ ნუ ახლა ნახოთ რა მოხდება. ხო, ну, в принципе, ხა ჩემთვისაც უფრო კომფორტული ბორბალია, მაგრამ ხა ვიზუალს დავაკვირდე. აი, ცოტა დიდი ზომები რო კონდეს, ხო, ველოსიპედს ავიღებდი, არა, ვიზუალზე. ცოტა დიდი ზომები რო იყოს, კი, ავიღებდი ველოსიპედს, მაგრამ ну, აი, რა ვიცი, ვიზუალურად მაინც ჯერ კიდე პრომით შევიდე. ჯერჯერობ. მოკლედ, ტრანსპორტი გავინაწილეთ, ცოტა უფრო ობიექტურობისთვის იქნება ეს წონა თუ ცოტა სხვა ფაქტორები. გვექნება სამი ლოკაცია და სამ ლოკაციაზე შევცვლი ტრანსპორტებს. ანუ ყველას გამოსდის, რომ ფაქტობრივად სამივე ტრანსპორტზე იქნება. ჩვენ დავიწყებთ რიყის პარკიდან. რიყის პარკიდან. ხო. მოკლედ, ვიწყებთ რიყის პარკიდან, მივდივართ ზიურის პარკში, შემდეგ ვაკის პარკში და საბოლოოდ კუსტობაზე ავდივართ. და აი, შემდეგ უკვე შევადარებთ ერთმანეთს. პირველ რიგში რა შეიძლება ბორბალი.
რა თქმა უნდა, ხა ჩემი მოლოდინი გაამართლა. შეიძლება მე არ ვარ მიჩეული და ჩემი ბრალია, მაგრამ პირადად ვეხუც, როდესაც დახრილი აქვს ეს ფეხზე დასადევები, ცოტა არ იყოს, თითქოს და დამეღალა ფეხებია. როგორც ასეთი კომფორტი იმას უშავთ, რომ პატარა ძალიან მოსახერხებელია და ადვილი არის მანევრირებისთვის, მისი ძვებისგან განსხვავებით იქნება ეს V10 თუ V8. სისწრაფე ხა 25 საკმაოდ ყოფნის რა. და რავი, ჯერჯერობით ნახო. Ну, уარყოფითი ის იყო, რომ ანუ აი მაგალითად ბორბალთან შედარებით ამაზე ხელები გაქვს დაკავებული და დაძაბული გაქვს ხელი რაღაცნაირად, რომ ანუ სამართავად გჭირდება. Ну, რეალურად ეგ უფრო დადებითი, ამიტომ რომ ანუ ორივე ფეხით რაღაცნაირად გახარ, მყარად ხარ, არ გეშინია იმისა, რომ რაღაცა მოგივა. Ну, მაგრამ ეგეც არის პრაქტიკიდან გამომდინარე, ვის რომელი უფრო მოწონს. დადებით, ანუ ის არის, რომ შედარებით მოხერხებული არის იმ ხრი, ანუ ვისაც შიში აქვს იმის, რომ ბორბალ წონასწორებს ვერ შეინარჩუნებს, ამაზე ძალიან მარტივი არის, ყველა შეუძლია. მოკლედ, რაც არის კარგი, ეს არის, რომ აი ველოსიპედის მუღამი რაც არის, რომ აი თან შეერნობ, თან დადიხარ და თან ეს პროცესი მოგწონს, აი ამ პროცესს გინარჩუნებს. ეს იმდენად თავისით მედის და იმდენად ავტომატურია, რომ აი მუღამს, აი რასაც ველოსიპედის შეერნობა გიკავებს, ესეც ინარჩუნებს აი ამ სიამოვნებას. სხვათაშორის ქალაქში ძალიან პრაქტიკულია გადასაადგილებლად. კარგი სიჩქარე აქვს, ზომიერი და მართვითაც ძალიან საინტერესოა რა, ძალიან მარტივია და მგონია რომ ყველა ადამიანისთვის მოსახერხებლად კარგად სასწაულია. მინუსებზე იმას ვიტყოდი, რომ გაბარიტებით ცოტა დიდია და ერთადერთი მარტო ეგ მაწუხებს ალბათ. დიდია ბორბალთან შედარებით, იმიტომ რომ ბორბალი იმითაა პრაქტიკული, რომ შემიძლია რომ თუ ავტობუსში ავალავიტანო, შემიძლია რომ აი ნებისმიერ ადგილას ანუ ხელში მქონდეს და სიტყვაზე ჩანთაშიც კი ჩავდო და ისე ზურგზე მოვიგდო და აი ეს ცოტა ისეთია, რომ კი გადაადგილდები, მაგრამ აი მერე არის ცოტა ალბათ ცოტა გაბარიტებით დიდი რა. ალბათ ეს არის ყველაზე, მაგრამ რაც კიდე კარგია, არის სუბუქი. ვიზუალურად გონია რომ ზიმია, მაგრამ ხელში რო იღებ, ეს შეიძლება ბორბალზე უფრო მსუბუქიც იყოს. აქამდე ხი ბორბალი არის ჩემთვის შედარებით კომფორტული. Ну, აღმართიც უფრო მარტივად ამოვიდა. ესთან შედარებით ასე ყველაზე მეტად რაც მოწონს, აი მართლა ის რომ ხელები არის თავისუფალი. ანუ გინდა ჯიბეში ჩაიყრა, გინდა ტელეფონი დაიჭირა, გინდა ჭაპირა. და ასევე მანევრირებისთვისაც უფრო მარტივი არის, აი იმიტომ რომ ანუ მოყვება ძალიან ბუნებრივად როგორც დადიხარ. მე მომწონს ეს, კომფორტულია, პრაქტიკულია, მარტივია. და ალბათ ამათ შორის ჯერჯერობით მესამე ადგილზეა მაინც რეგიონის მიხედვით, მაგრამ ვფიქრობ, რომ მაინც კარგი ტრანსპორტია და კომფორტულია რა. ანუ საერთო ჯამში კი კარგი არის, მაგრამ ხო ეს მაგრამ ცოტა დიდია. Ну, ჯერ ერთი ქვაფენილი იქნება რაიმე უსწორმასწორო გზა თუ საერთოდ ყველა შემთხვევაში უძლდება ძალიან იმას ჩვენ სკამზე ზიხარ, ხო და ну, უკომფორტოა. მეორე აი თავიდანვე რაც შევამჩნიე, ეს არის აი ეს წინა ფეხების დასადევი, ანუ ფაქტიურად მიყვება საჭეს და როდესაც საჭეს ატრიალებ, თან მიყვება ფეხები, ან მარტო ფეხი რო გაწიო, გაყვება საჭე და ცოტა მანევრირებისთვის ძნელი აი აქ მაგალითად ეს მომენტებში მაგალითად რაღაც მოუხერხებელია რა. და კიდევ ერთი მინუსი უჭირს აღმართებ, ხო? ანუ ხა წარმოვიდგინე ამაზე ახლა როდესაც მამაჩები მაგალითად 60 წლის ადამიანი. აი ეს შედარებით აი ის არის ძალიან კარგი და კომფორტული ჩემი აზრით, იმიტომ რომ არ უწევს არანაირი ძალის ხმევა, არ უწევს არანაირი, სადა მარტივად მიდის და ეს უფრო ექსტრემალური გონი შედარებით. კი, უფრო მეტი ბალანსი, უფრო მეტი გონებრივი ჩართულობა გჭირდება. კი, ამაზეც მეტი გონებრივი ჩართულობა. შეიძლება იმას ვუშავთ, რომ ველოსიპედი მაინც ახლა უმეტესობა ბავშვებიდან მიიწევს და ნაცნობი რამა, კი. We'll be right back.
მოკლედ კიდევ ერთხელ წვით მოწყობილობებს. ამჯერად უკვე ბექაი იქნება V5-ზე. გაბრიელი პერსა და მე დავიღალე ინდე ვირბილი. აგვარტებს და სირბილი გიწევთ, ესე თქვა. კარგი. კარგი, ახლა მოდით ვცადოთ კუსტბაზე ასვლა, მაგრამ სიმართლე თქვა, ჩემი აზრით სკუტერს და ველოსიპედს გაუჭირდება, მით უმეტეს ველოსიპედს. აი, ბორბალი წეს თუნა ავიდეს. ნახოთ, თუ ვერავალთ, ვერავალთ. თუ ავალთ, კარგია. Всё, вегар амодис, папу. Вер гаунклауда велосипеди кустбис агмарц. Моклет борбали агмучта ყველაზე კარგი ტრანსპორტი ჩემთვის, რაც გამოცადეთ, ისედაც გასაგებია ეგრევე ვცოდი. შეხებსაც აქვს თავიანთი პლუსები, რაღაც სხვადასხვა გზებზე, მაგრამ ბორბალი მიჯობია, რომ ყველანაირ გზაზე იყო უპირობოდ ლიდერი და აღმარძეც, კვაფენილზეც თუ ნებისმიერ ადგილას გაბარიტებით თუ მოკლედ თუ რაც აქვს, მოკლედ ყველაფერი იყო ლიდერი და ძალიან კარგია რა, მოკლედ ჩემი მესამე რეზულტატი არის დადებითი, რა თქმა უნდა, და უარყოფით ბორბალში სიმართლე გითხრა ერთხელ. They ask you how you are, you just have to say that you're fine when you're not really fine. Ну, велосипедზე რაც ყველაზე რთულია, ერთხელ ყოფილი აღმარძე ასვლა. სწორგზაზე დადის, ჩვეულებრივად დიდ ხალხს ვერ შეამჩნევ რაღაც უჭირს ან რაღაცა, სასიამოვნო ჩატარებელი წარის, თუ სწორი გზა არის. Но ერთადერთი ეს პრობლემა რაც აქვს არის აღმართი, იმიტომ რომ უჭირს. და რაც შეეხება პროს. სიმართლე თქვა, მიუხედავად იმისა, რომ მანამდეც ქონია ხა პროთი ჩეულებრივ გამოცდილება, ნამდვილად არ მოველოდი რომ ესე ადვილად ამოვიდო და კუსტვის აღმართზე. ჩეულებრივ 20 კმ/სთ, 20-22-ით დადიოდა უპრობლემოდ. და ну მე მგონი რომ ბოლომდე წავიდოდი. ეხა ჩვენი გაჩერების მიზეზი უმეტესად იყო ველოსიპედი. Ну რადგანაც ველოსიპედით ვეღარ ავიდოდი, თან ბატარეას არ ამგონია რომ ეყოფოდა სამივეს. და ამიტომაც ჩვენ ეხა დავბრუნდებით უკან და ну საბოლოო შედეგსაც ვიტყვით. კი. საბოლოოდ კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ აღმართებზე ბორბალს არ ყავს კონკურენტი, მაგრამ აი ხო ნახოთ როგორ ჩაგვიყვანს დაბლა, რადგანაც თქვენ თვით რომ ბორბალი ყოველთვის დგას 90 გრადუსზე და ამისათვის ენერგია სჭირდება. ანუ ფაქტიურად როგორც ასეთი დაგორებით, ვერ დაგორდებით. და ოდესაც პატარა, კაროჩე, ცოტა რო დარჩა პატარა, ვეღარავალთ რა. ხო, ამას მოუჭირ მაინც აღარ. აქ უკვე ველოსიპედი დაგრძო და ბორბალს მოუწია მისი დახმარება. ну
დაჭდაჭველი მიხუთიც თან უნდა გავითვალისწინოთ რომ ველოსიპედს აწვებოდი მაგრამ თუ გამოიწვია დაჭდა და დაჭინა ვიდრე იმან რომ სიტყვაზე ამარეო მაგრამ ყოფილი ხარ წესით ბოლომდე მიგვიყვანდა მოკლედ ჩვენს გასეირნებას მოურჩით და ახლა საბოლოოდ შეგვიძლია უკვე შევაჯამოთ თან მარტო მე არ ვაჯამებ სამი ადამიანი ერთად აჯამებს და ნუ შედარებით ობიექტური გამოვა რა თქმა უნდა. კარგი, პირველ რიგში მოდი ბექა დავიწყოთ შენგან. ჩვენი წონის ადამიანისთვის დიდი მნიშვნელობა არ აქვს სწორგზაზე რომელ ტრანსპორტს აირჩევა. მაგრამ ჩემი აზრით ასაკობრივი და წონითი შერჩევა ხდება. 75 კილოს ზემოთ მაინც მგონია რომ სკუტერი კარგია, იმიტომ რომ ცოტა კომფორტულია სატარებლად და არ ჭირდება დიდი ძალისხმევა. ასაკობრივ შემთხვევაში მგონია რომ ნუ პატარა ბავშვებსა და ცოტა მოზრდილ ადამიანებსთვის ეს ველოსიპედი არის იდეალური. აი სადღაც თინეიჯერობიდან ალბათ 50 წლამდე, ოღონდ აი 75 კილომდე ბორბალი არის იდეალური ტრანსპორტი და როგორც ვთქვა, შედარებაც არ შეიძლება თუ მაგა ასაკობრივ და წონით კატეგორიაში ჯდები, ჩემი აზრით შედარებაც არ შეიძლება იმდენად კარგია. აი ხوري ადამიანი უნდა ეხა ყველა ადამიანს აქვს იმის სურვილი რომ რაღაცა ანი კატაოს ანი მგზავროს ან რაღაცა. მაგისთვის ფიქრობ რომ აი სკუტერი არის იდეალური და ნუ მეორე ველოსიპედი. ჩემი აზრით შემთხვევა პრინციპში ბექასას, ანუ სამივეზე ხო ვიყავი ხა ვიდექი ბატარე. ყველაზე კომფორტული აღმოჩნდა ბურბალი, იმიტომ რომ ანუ არც დაღმართზე გამიჭირდა, არც აღმართზე, სორგზაზეც, ქვაფენილზეც ყველფერს დავდიოდი თანაბრად. რა შეხება ველოსიპედს, ჩემთვის იყავს ბოლო მესამე ადგილი ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ანუ მაინც აი რაღაცები უჭირდა, ანუ მაგალითად აღმართი იყო მისთვის ყველაზე დიდი სიუსტე. ხო, ну დაღმართზე ბორბალზე ვერ აკრიფებ იმდას, რამდესაც სკუტერზე და ველოსიპედზე აკრიფებ პრინციპში. სკუტერი რაც შეეხება არის მართლა გაცვლილი ყველასთვის. აი, არ აქვს მნიშვნელობა ვინახარ, როგორი ხარ, ხო? ანუ ბალანსირება არის ძალიან მარტივი, რომ იარო ყველგან, თელს galaxy-ში, ისე რომ არ შეგექმნას პრობლემა. თუ არ ხარ ზარმაც და ბორბლის სტარებას ისწავლი, იდეალური ტრანსპორტი არის ჩემი აზრით. ხელი თავისუფალი. ხელი გაქვს თავისუფალი, ხო, რასაც გინაშვები ახებით. ნუ რაც შეეხება ბორბალს და სკუტერს შორის არის ხალხი რომელსაც აი იციან კი, მაგრამ აი მაინც სკუტერი სხვა რა, აი ეგ ვიცი, მყავს მე ნაცნობიც, მე მგონი მიხვდება ვისაც გულისხმობ, ვისაც სკუტერი ურჩევნია ყველაფერს. ანუ ჩემთვის უფრო მეტ დაბრკოლებას ბორბლით უფრო მარტივად ვლახა ვიდრე სკუტერით მაგალითად. და მაგიტო ანუ ეგეც არის. ეს ეტაპზე არის აღსწავლის პროცესი თავარი. სწავლის პროცესი ხო, ანუ სწავლის პროცესი ხა ბორბლის უფრო რთული არის ვიდრე სკუტერი. სკუტერი შეიძლება დადგე და წახვიდე. დადექი და წადი ხო მართლა. ნუ ბორბალზე ვერ დადგები და ვერ წახვიდე. ერთი სამი დღე უნდა დადგე და მერე უნდა წახვიდე. თუ ბორბალს უკვე დაეუფლე და იცი მისი უპირატესობები, ნუ იცი, ხა ისედაც იცი, მაგრამ რო დაეუფლე პრაქტიკიდან გამომდინარე, როდესაც უკვე იცი, არ ამგონია ვინმეს მოუნდეს გადასვლა სხვა ტრანსპორტზე, ტრანსპორტზე თუ არ იქნება დაბრკოლება სიჩქარე. ნუ ეხლა რა თქმა უნდა, თქვენ თუ სიჩქარე გიყვართ და დაუშვათ ისევის ინოკიმის მსგავსად 60 კმ/სთ არ გინდათ იაროთ, მაშინ ბორბალი საუკეთესოა. ყველაზე დიდი უპირატესობა რატომ მაინც და მაინც ბორბალი, იმიტომ რომ თბილისში არის ძალიან ბევრი აღმართი და დაღმართი. უსტორმასტორო გზების ითვლება, რადგანაც ნუ ბორბალი ერთი მთლიანი დიდი ბორბალია და ნუ ფაქტობრივად ამორტიზაციასაც ეგუწევს. რავი, პირადად მე როგორ ფიქრობ, სიმართლე ვთქვა, გამიკვირდა პროსგან ესეთი გამძლეობა. იმიტომ რომ მე მოველოდი რა ცოტა მალე დაждდებოდა და ასევე აღმართები გაუჭirdებოდა, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ აი V5-ს საკმაოდ გაუსწორდა რა და ცოტა არ იყოს მიჭირს ამ ორ შორის პირველი ადგილის მიცება. Ну კი, მოდი ასე პირდაპირ ვთქვა, ყველანაირი რაღაც გაზვიადებების გარშე კი მესამე ადგილზე 100%-იანი ვაყენებთ ველოსიპედს. მე მგონი ამას სამი უთანხმდებით. პროს კი ბატარეა უკეთესი აქვს, მაგრამ იქნება აი მარტო იმიტომ რომ პრო არის სკუტერი და V5F-ი არის ბორბალი. აი, სუ 1%-ით მაინც დავაყენებდი პირველ ადგილზე ბორბალს. აღმართებში მაინც ბორბალ მაჯობა, იმიტომ რომ ერთხელ აღმართში სკუტერი გადაიტვირთა. ეს მომდი თქვენ აგზაზე ერთი ბიჭი იყო, ვიცაც აი სკუტერი მოყავდა ხელა თან ტელეფონზე ლაპარაკობდა და აი ბორბალზე ეგ პროცესი არ გაქვს, აი შეზღუდვა შეგიძლია. მართლა, იმიტომ თქვი რომ ბორბალი, რადგან ნუ
რა ვიცი ხა ზაფხულია ناقინი ჭამე ტელეფონზე დაგერეკეს ილაპარაკე ნუ ძალიან აი ბორბლი დავდივა საქმეებს ვაგვარებ ხოლმე და შეზღუდვა არ მაქვს ეგრე შე რეაქცია ჯიბეებს ჩაეწყო ხელი ჯიბეებს ჩაეწყო ხელი ხო არც ქარ შეგაწუხებს არც არაფერი თორე არ ჩაგეძინოს თორე არ ჩაგეძინოს ხო ეგეც პრობლემაა თქვენი აზრი უკვე თქვენ გადაწყვეტეთ მაგრამ ჩვენ სამეს გადაწყვეტება ესეთია პირველ ადგილზე არის V5F მეორეზე სკუტერი Xiaomi Pro ხოლო მესამეზე P1F ანუ ველოსიპედი. რა თქმა უნდა, შემდეგშიც გვექნება სხვა მოწყობილობების შედარებაც, ბორბალი, სკუტერები თუ ასე შემდეგ. ამას უკვე რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ გადაწყვეტოთ კომენტარებში. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო გაბრიელს და ბექას, იმისათვის რომ დაგვეხმარნენ ამ ვიდეოს გადაღებაში და საერთოდ ტესტ დრაივის ჩატარებაში. როგორც თავიდან ვახსენე, ვიდეოს დასაწყისში ისინი არიან ასე ვთქვათ, TikTok-ის ცნობილი სახეები. და რა თქმა უნდა ლინკიც იქნება აღწერაში. ჩვენი არქის ლინკიც იქნება აღწერაში, მაგრამ ისეც არ შეიძლება შეგიძლიათ უბრალოდ ჩახვიდეთ და იმ წითელ ღილაკს დააჭიროთ, ძალიან კარგი იქნება. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა გამოიწეროთ არქი, ასევე მოიწონოთ ვიდეო და გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს. რადგანაც ეს ეხმარება საერთოდ საქართველოს ელექტროტრანსპორტის განვითარების სფეროს განვითარებას, ხო? ძალიან კარგი იყო მცდელობა ამ ყოველფრისო სამივე ერთნაირად მინდოდა რომ სამივე მეცადათ ამ პლუს ბორბალი მაქვს და რაღაცა ამ პროს და ველოსიპედის მუღამზე უფრო მეტად ვიყავი რომ იმენახა როგორი იყო ხო და რაღაცა ეს განცდა ძალიან კარგი იყო და დარწმუნებული რომ მთელი დღე გამყვება ეს განცდა ვიდეოში ჩანს ყველაფერი რამდენს გადის როგორ გადის და შემდეგ უკვე თქვენ გადაწყვეტოთ რომელ მოწყობილობა შეიძინოთ ჩვენ კი დღეისთვის გემშვიდობებით ნახვამდის. უსტორმასტორო გზა თუ ზემაჭი და თვალებში. They ask you how you are, you just have to say that you're fine when you're not really fine, but you just can't get into it because they would never. ბატარეას არა, არ გეკონდა, არ მოულაპარაკებ ვარ, აი, გეფიცებით არ მოულაპარაკებ ვარ, შანსი არ არის. აი, რა ვიცი, ნებისმიერი ვინც გინდა თუ მოდით, არავინ არ მოულაპარაკებულა, უბრალოდ. საერთოდ რანაირად. რატო? რატო რომელ მოწყობილობა შეიძლება? შეიძლება. აიღოთ. შემდეგ უკვე თქვენ გადაწყვეტეთ, რომელი მოწყობილობა აიღოთ, ხო, შეიძლება. ჩვენ კი დღეისთვის გემშვიდობებით, ნახვამდის. მე ვიყო კუ.